კითხვა პასუხი YouTube-ის, Facebook-ის და თეთრი სახლის ვებგვერდის მეშვეობით გამართა. ხალხმა 1000-მდე ვიდეო და ტექსტური კითხვა დასვა ინტერნეტში. მათი უმრავლესობა პრეზიდენტის ყოველწლიურ ტრადიციულ მიმართვას ეხებოდა. მე კარგად მესმის იმ შეშფოთების, რომელიც ხალხში ბუდობს. Სწორედ ეს შეშფოთება გახდა იმის მიზეზი, რომ მე პრეზიდენტობა გადავწყვიტე. კრიტიკა ზოგ შემთხვევაში დაუნდობელი იყო. თქვენ ახალგაზრდების რეკორდულმა რაოდენობამ აგირჩიათ, ვინაიდან სუფთა ენერგიის განვითარებისთვის ხელშეწყობის პირობა დადეთ. თუ ამისთვის ახლა თანხები არ ყოფნით, მაშინ რატომ აფინანსებთ ბირთულ ენერგიას და ქვანახშირის და ნავთობის ძიებას? მე არ გეკამათებით იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ სუფთა ენერგიის განვითარება აუცილებელია. ობამა ეკონომიკასთან დაკავშირებული მისეული მიდგომის დაცვასაც ეცადა. ჩვენ ბანკებზე მაქსიმალურ ზეწოლას ვახორციელებთ, არა მხოლოდ იმ მიზნით, რომ სასტიმულო პაკეტის მეშვეობით მიღებული თანხები სწორად გამოიყენონ, არამედ იმიტომ, რომ მათზე დამოკიდებულ მომხმარებელს უკეთესი მომსახურება შესთავაზონ. მეორე ყველაზე პოპულარულ საკითხს ქვეყნის თავდაცვა წარმოადგენდა. ჩვენ პრეზიდენტო, თუ ჯარებს გამოვიყვანთ და ტერორისტებთან ბრძოლას გამოეთიშებით, როგორ დავიცავთ თავს? ჩემის აზრით, პირველ რიგში მნიშვნელოვანია იმის გაცნობიერება, რომ ჩვენ საკმაოდ სპეციფიურ დაჯგუფებას ალ-ყაიდას და მის მოკავშირეებს ვებრძვით. თეთრი სახლი ბოლო პერიოდში ცდილობს უახლესი ტექნოლოგიების გამოყენებით ხალხთან კონტაქტის დამყარებას და ინტერნეტის მეშვეობით კომუნიკაციაც ამის ერთ-ერთი მცდელობა იყო. პრეზიდენტმა ობამამ YouTube-ის დახმარებით კითხვებს მანამდეც გასცა პასუხი. პრეზიდენტის ყოველკვირეული რადიო გამოსვლები კი ვებგვერდზე თავსდება. ზაქარია კიკნაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი.